ქვეყნის მასშტაბით მუნიციპალიტეტებში აქტიურად მიმდინარეობს წინა საახალწლო ღონისძიებები, მაგრამ არის ადგილები, სადაც სადღესასწაულო გარემოს შექმნა განსაკუთრებით აქტუალურია. როგორ ეგებებიან დამდეგ ახალწელს იქ, სადაც ომისა და ოკუპაციის კვალი ყველაზე მეტად და თვალსაჩინოდ იგრძნება. ამას ნინო ფისაძე გვეტყვის. ديخ ახალი წლის შესახვედრად სხვადასხვა კუთხეს განსხვავებული ტრადიცია აქვს, თუმცა მთავარი არის ერთი. დღესასწაულს ისე უნდა შეხვდე, რომ ახალმა წელმა მოგიტანოს ბევრი სიხარული, ხვავი, ბარაკა და ჯანმრთელობა. სწორედ ამიტომ წინა საახალწლო განწყობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. განსაკუთრებულად ლამაზია გორი წინა საახალწლო დეკემბრის შუა რიცხვებიდან. მორთულია ქალაქი და აი აქ ცენტრალურ ნაძვის ხესთან ყოველდღე იმართება ადგილობრივი შემსრულებლების მონაწილეობით კონცერტები. აქ არის მოწყობილი პატარებისთვის გასართობი სივრცეები და მათ ხვდებათ აქ თოვლის ბაბუა თუ პაპა, როგორც მას კარტში ეძახიან. აი ახლა თქვენ ხედავთ ჩემს უკან თოვლის პაპას გაბრის გმირებთან ერთად და როგორც მე ვიცი, ისინი ემზადებიან ერთ-ერთ სოფელში წასასვლელად, 60-მდე სოფელში ჩავლენ, მათ შორის საოკუპაციო ხაზის გასწვრივ მდებარე სოფლებში და ახალი წლის განწყობას სიხარულს ჩაიტანენ პატარებთან, მათთან, ვინც შესაძლოა მთავარ ნაძვის ხესთან მოსვლა წელს ვერ შეძლო. მე შევეცდები ახლა გავესაუბრო თოვლის პაპას და გავიგო სად მიდიან ისინი. ამარჯობა გილოცა. ამარჯობა გილოცა. გილოცა დანდეგა ხაწეს, დაესტარით რავას. პივერიქსი ჩემი პატარები. 2023 წელი იყოს მათთვის სიხარული, სიკეთის, ყველაფერი კარგის მომტანი. ახლა ჩვენ მივდივართ ქახრიში. ციცაგანტკაში და რათა დაურიგოთ კბილეული და გავახაროთ ბავშვები. ამობა დიდი. ასე რომ სულ ცოტა ხანში გაემგზავრებიან უკვე პატარებთან ახალი წლის მისალოცად. აი აქვე მე ვხედავ მუნიციპალიტეტის კულტურის სამსახურის ხელმძღვანელს რამას შიოშულს. ბატონ რამას, როგორ ხვდება გორი 2023 წელს და რა ღონისძიებებია დაგეგმილი? მოგესალმებით. გორის მუნიციპალიტეტის მერიის ტერიტორიაზე უკვე რამოდენიმე დღეა საახალწლო განწყობა მდინარეობს. აი იგეგმება სხვადასხვა ღონისძიებები ჩატარდა, ზოგი კიდევ ტარდება. ეს მაგარი, რომელიც ახლა ჩვენს გვერდით არის, თითქმის ყველა სოფელს მოივლის და გაუმასპინძლდება პატარა ბავშვებს ახალგაზრდებს კბილეული ნობათით. წინ ბევრი სიურპრიზია, წინ კიდევ ბევრი ღონისძიებებია და აქვე მინდა შევეხო 31 დეკემბერს ახალწლის ღამეს ყველას თორო მობრძანდეს ამ მოედანზე დაესწროს. იქნება 4 ბენდი მოწვეული, იქნება ორკესტრი, დაახლოებით 10 სოლო შემსრულებელი, იქნება სხვადასხვა საბავშვო გასართობი პროგრამა, ცეცხლების შოუ, საბავშვო კუთხეები მოეწყობა, ადგილობრივი მეწარმეების გამოფენა მოეწყობა, ასე რომ გელოდებით 31 დეკემბერს ყველა ერთად შეხვდეთ 2023 წელს. კიდევ ერთხელ გილოცავ, დავესწროთ ბრავას ყველა. გამტელოთ. მადლობა დიდი. ასე რომ მათ ვინც გადაწყვეტა ახალ წელს შეხვდეს გარეთ, მათ ძალიან ბევრი საინტერესო რამ ელოდებათ. მე კი მოამბე რეგიონების გუნდთან ერთად გილოცავთ დამდეგ ახალ წელს და გისურვებთ მთავარს. მშვიდობას თქვენს ოჯახებში, მთელს ქვეყანაში და მთელს მსოფლიოში. ეს ნინო ფისაძე იყო.